ხარ დიროდესაც გამოცხადდა ჩვენს მე იქნა ინტერიმები შესაბამისად 35 პლანეტურებით გათვალისწინებთ და 20 არის სამსახიანი ბინა ინტერიმებიც ასევე ბრევად ობიექტებში გამოიყენება ეს ვერსტრი განაცხადს აკეთებს მასთან ერთად ფულანახევარი მედალი მხედრული მამაცობისთვის სანატორიუმში ცხოვრობს იბატონი სანასერ ერთგვარად დღეს დევნილთა საკითხების შემსწავლელმა კომისიამ განაახლა მუშაობა წყალტუბოში, ახალ აშენებელ საცხოვრებელ კორპუსებში 140 ბინის გადაცემის შესახებ. 553 განაცხადი მიღებულ იქნა იმერეთის რეგიონში მცხოვრები იძულებით გადაადგილებული ოჯახების. ამ ეტაპზე წყალტუბოში ნაწილდება 140 ბინა, აქედან ერთოთახიანი 40, ოროთახიანი 80, ხოლო სამოთახიანი 20 ბინა. აღნიშნული ბინები განაწილდება 320 ბრძანებულების შესაბამისად გაწერილი კრიტერიუმებით. კომისიის მუშაობა გაგრძელდება 10 სამუშაო დღე, რომლის დასრულების შემდეგ მოხდება სიის გამოქვეყნება. სია გამოქვეყნდება როგორც სამინისტროს, ასევე სააგენტოს ვებგვერდზე. დამატებით მინდა ვაცნობ იძულებით გადაადგილებულ პირებს, რომ წყალტუბოში მიმდინარეობს 6 კორპუსის მშენებლობა, რომელიც გათვალისწინებულია 420 დევნილი ოჯახისთვის. გარდა წყალტუბოს, იმერეთის რეგიონში, ქალაქ ქუთაისში აქტიურად მიმდინარეობს სამშენებლო პროცესი, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს როგორც გრევადი ობიექტების, ასევე კრიტერიუმებით განაწილება.